მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდოა, უმნიშვნელოვანესი წელი იყო ჩვენი ორგანიზაციისთვის, უკვე მეოთხედ ხდება Element Construction-ი ამ ჯილდოს მფლობელი და მე მინდა რომ ორგანიზატორებს ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო და ასევე ჩემი გუნდის წევრებს უღრმესი მადლობა გადავუხადო ამ წარმატებისთვის. Actually, it's great to be here because this award actually represents the whole year of work. So thanks again to our partner, Nova, and also my team from Turkey, and also the organizer. Thank you very much. ჩვენთვის, MBG Rent-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული ჯილდო და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენთვის რიგით ეს უკვე მესამე ჯილდოა, ძალიან ბედნიერები ვართ და მოხარულები ვართ, რომ დღესაც შევძელით ამ ჯილდოს მიღება და ჩვენ გვეიმედება ყველა ის ჩვენი თანამშრომელი და ჩვენი ის პარტნიორი, რომლებისთვისაც შრომას არ ვიშურებთ. Golden Brand-ის ეს ჯილდო ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა. ეს ნიშნავს ნდობას ჩვენი მომხმარებლისგან, რაც არის საწინდარი და საფუძველი მომავალი წარმატებების და ზრდის. ვფიქრობ, რომ დღევანდელი საღამო ძალიან მნიშვნელოვანია და საკმაოდ კარგი სტიმულია ქართული კომპანიებისთვის იმისათვის, რომ ემსახურონ ქართულ ბაზარს პატიოსნად, გულისხმიერად და მიაწოდონ მომხმარებელს ის მოთხოვნა, რაც მათ სურთ. დიდი მადლობა. წარმატება, რა თქმა უნდა, ყოველთვის მნიშვნელოვანი და სასიამოვნოა. ვეცდებით ასე ღირსეულად გავაგრძელოთ განვითარება. მოგესალმებით, New Vision დასხვევა დაარსდა 2020 წელს. ეს იყო საკმაოდ რთული პერიოდი ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან ბიზნესს საკმაოდ კრიტიკული პერიოდი ჰქონდა, უშუალოდ პანდემიის პერიოდში და დღეს აღიარება, როგორც დინამიურად განვითარებული ბრენდი ნიშნავს იმას, რომ ჩვენი გუნდის წყალობით, თავდაუზო გავიშრომით, ჩვენ შევძელით განვითარება საქართველოს ბაზარზე. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენ უკვე მეორედ მივიღეთ ეს ჯილდო. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არის ადამიანების აი ესეთი მაღალი ბრენდი და რა ამის საშუალება გეძლევა, რომ შენ შეგაფასონ, შენი საქმიანობა დააფასონ და მადლობა მინდა უთხრა ჩემს გუნდს იმისთვის, რომ ჩვენ ეს შევძელეთ. მადლობა თქვენ. ეს არის ჩვენი შრომის დაფასება, რასაც ვეწევით 25 წელია უკვე საქართველოს ბაზარზე და მიხარია, რომ ეს პრიზი გვერგო წილად. რონიკოს წელს 30 წელი შეუსრულდა, ეს ჩვენთვის საიუბილეო წელია და მადლობას ვუხდით ჩვენს მომხმარებლებს ნდობისა და ერთგულებისთვის. მადლობა ოქროს ბრენდს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჯილდო, იმიტომ რომ ჩვენი კომპლექსი ყოველთვის ზრუნავს ჩვენს კლუბის წევრებზე. ყოველ წელს დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ელოდებიან ამ ჯილდოს მიღებას და რა ვიცი, მათი სახელით ძალიან ამაყი ვარ, რომ ეს ჯილდო დღეს ჩვენ გვაქვს. So, as I said, our partnership with Liba Group here in Georgia is very strategic. They are doing an amazing job. If I'm not mistaken, this is the third award for Carotene in the market, third year in a row. So this says a lot. So we're very excited. This is only the beginning, and let's see what's going to happen next. ვიტაფეროლი უკვე მესამედ გახდა Golden Brand-ის მფლობელი და ძალიან გვიხარია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩვენს გუნდს ამ ძალიან დიდ წარმატებაში და გვიხარია, რადგან ჯანმრთელობის სფეროს წარმოადგენთ და ფაქტობრივად ვიტაფეროლი დ ვიტამინების ჯგუფში არის როგორც მოსახლეობის, ასევე სამედიცინო საზოგადოების რჩეული დ ვიტამინის სახეობა. რა თქმა უნდა, ფრანკო ფონტანა ეს არის ბრენდი, რომელიც მრავალი წელია საივილერო მიმართულებით ქართულ მომხმარებლებს ანებივრებს. ეს არის მოტივაცია, სტიმული, რომ ყოველ წელს ვიყოთ უკეთესი, ინოვაციები და ის ახალი ემოციები, რაც ფრანკო ფონტანას სამკაულს მოაქვს, ყოველწლიურად არის განვითარებული და მადლობა ჩვენი ბრენდის ხელმძღვანელებს, ნაკა რაზმაძეს, ნინო ქალიაშვილს და რა თქმა უნდა ლორა რეხვიაშვილს, იმიტომ რომ ისინი ქმნიან ამ ბრენდს.